სოციალურად დაუცველებისთვის განკუთვნილი წვნიანის ერთი ულფა ქობულეთის გამგებელს დღეს კაბინეტში მიუტანეს და მისი დაგემოვნება მოსთხოვეს. ამით არასამთავრობო ორგანიზაციამ იმის დემონსტრირება მოახდინა, რომ უფასოს ასადილოში მომზადებული საკვები უხარისხოა. რამდენად შეესაბამება სტანდარტებს ასადილოში მომზადებული სადილი? ურთიერთგამომრიცხავია გამგეობის პოზიცია. თუ კი ამავე თემაზე მაცნეს ვერ მომზადებულ მასალაში ქობულეთის გამგეობაში ირწმუნებოდნენ, რომ ერთი ბენეფიციარისთვის დღეში განკუთვნილ ერთ ლარად და 32 თეთრად მომზადებული საკვები მაღალი ხარისხის იყო, 10 დღის შემდეგ თავად მუნიციპალიტეტის პირველი პირი აღიარებს, რომ უფასო ასადილოში უხარისხო საკვებია და ამის შესახებ ის ინფორმაციას ფლობდა. დიანა თურმანიძე მუშაობდა თემაზე. ქობულეთის უფასო სასადილოში ხმაური კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლების მისვლას მოხვა. მერაბ ღოღობერიძემ სასადილოში მომუშავე პერსონალი საკვების უხარისხოდ მომზადებაში დაადანაშაულა. ღოღობერიძის განცხადებით, სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ინდმეწარმე, რომელიც შეპესეთში ხურას დაკვეთით სასადილოს სოსის ითამარაგებდა, დააჯარიმა. შეპესე უკვეთავდა ინდმეწარმეს, რომ შით არ ყოფილიყო დაბალხარისხიანი და 1 კილო ისიძენდა 3 ლარში. მიმართავთ კიდევ ერთხელ უკვე აჭარის თავრობის თავმჯდომარეს, რადგან უკვე ჩვენ ხედავთ, რომ უსუსური ვართ, რომ როგორც საკრებულო, ისე მუნიციპალიტეტი ვერ ახერხებს აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით საერთოდ კომისიას კი შექმნას და დაიწყოს გამოძიება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. სასადილოში მომზადებული საკვების ხარისხს 4 წელი აკვირდება მედია ჯგუფ აჭარაპიესის გენერალური დირექტორი ჯემალ მეგრელიძე, ამბობს, რომ ამ წლების განმავლობაში არაფერი გამოსწორებულა, ამიტომ სტრატეგია უნდა შეიცვალოს. გამოდის, რომ შეიძლება ადამიანს აჭამო ლაფი და თუ ის არ მოწამლავს, ტენდერის პირობა შესრულებულია. არაფერი არ ეშველება ამ სასადილოს. ეს ადამიანი, ეს შეპესე, დისკვალიფიცირება მოხდეს მისი და მოცილდეს ამ ტენდერს და გადაკეთდეს აიპად. პროდუქტების ვარგისიანობის შესამოწმებლად სასადილოში მივიდნენ სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებიც. უწყება შეფასებების გაკეთებას არ ჩქარობს და არც მედიასთან კონტაქტობს. ეს წვნიანი სპეციალურად ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგებლისთვის დღეს კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლებას სასადილოდან წაიღეს. წვნიანი არ დააგემოვნა, თუმცა სასადილოში უხარისხო საკვების არსებობა დაადასტურა მუნიციპალიტეტის გამგებელმა. სულხან ევგენიძის განცხადებით, შეპესე ჩიხურას ხელმძღვანელს მდგომარეობის გამოსასწორებლად არაერთხელ შეხვდა. დაბარებული ვყავდა, რომ გამოასწორეთ აი ეს პრობლემა. ახლა ვერ შეისმენს და ამიტომეთეს ვერ იმასაცაც იძულებული ვიქნებით უკვე კანონის შესაბამისად მოვექცეთ. ბრალდებებს დღის ბოლოს უპასუხა შეპესე ჩიხურას დირექტორმა. ეკა კობერიძე გამგებელთან შეხვედრას არ ადასტურებს. პროდუქტების და მზასაკვების ხარისხთან დაკავშირებით კი მისი პასუხი ასეთია. მუნიციპალიტეტის გამგებელს საერთოდ ამისთვის არ არსებობს სამქონიერ შეხვედრა. ვიღაცა შესაძლებელია დემო რაღაცის არ მოწოდეს, მაგრამ უხარისხო პროდუქტთან დაკავშირებით და გეთახვებით დემო არ მოწოდეს, და ეს არის სოსისი, რომელიც უკვე აღმოხვარის ადმოქტეტ პრობლემა და ეს სოსისი, რომელიც უმეტეს ბენეფიციოს არ მოწოდეს, ის პროდუქცია არ იქნება შემოტანილი ობიექტი. ქობულეთის მუნიციპალურ სასადილოში 280 ბენეფიციარი იკვებება.